ჩემო ლამაზებო და ციმციმა მნათობებო, საყვარლებო. გავაკეთე ესეთი საინტერესო ნაკრები აფირმაციების და მედიტაციის ერთად გავაერთიანე. თვითონ მუსიკაც ადევს ჰერცების მულადჰარა ჩაკრის წმენდაზე, ანუ ჰერცები არის 396 და თვითონ აფირმაციები და მედიტაციაც არის მულადჰარა ჩაკრის წმენდაზე. პირველი ეტაპი იქნება აფირმაციების ნაკადი. დავიწყოთ. დაჯექი ან დაწექი კომფორტულად. ყურადღება გადაიტანე სხეულზე, განსაკუთრებით ფეხებზე, მენჯებზე. მიზანია დაძაბულობის მოხსნა, შიშის ზედაპირზე ამოწევა, ენერგიის დაძვრა. მე დაცული ვარ. მე დაცული ვარ. მე ყოველთვის დაცული ვარ. მე ვდგავარ მყარად. მე ვდგავარ მყარად. მე ვდგავარ ჩემს ადგილზე მყარად. დედამიწა მაძლიერებს, დედამიწა მიჭერს მხარს, დედამიწა მიღებს სრულად. მე ვუშვებ შიშს. მე ვუშვებ გადარჩენის შიშს. მე ვუშვებ დეფიციტის შიშს. მე ვირჩევ ნდობას. მე ვირჩევ სტაბილურობას. მე ვირჩევ სიმყარეს ჩემს ცხოვრებაში. მე მაქვს უფლება ვიყო აქ. მე მაქვს უფლება ვიცხოვრო მშვიდად. მე მაქვს უფლება მქონდეს ყველაფერი, რაც მჭირდება. ჩემი სხეული უსაფრთხოა. ჩემი სხეული ძლიერია. ჩემი სხეული ჩემი სახლია და მე მას ვენდობი. მე ფესვგადგმული ვარ. მე ღრმად ვარ დაკავშირებული დედამიწასთან. ჩემი ფესვები ძლიერდება ყოველ წამს. მე ვიღებ სიუხვეს. მე ვიღებ მხარდაჭერას. მე ვიღებ მატერიალურ სტაბილურობას თავისუფლად. მე აღარ ვიბრძვი. მე აღარ ვგრძნობ საფრთხეს. მე ვარ მშვიდობაში ჩემს არსებობასთან. მე ვარ უსაფრთხოდ. მე ვარ დაცული. მე ვარ მყარად აქ და ახლა. მე ვირჩევ სიცოცხლეს ნდობით. მე ვირჩევ ცხოვრებას სიმყარეში. მე ვარ ფესვი, მე ვარ საფუძველი, მე ვარ სტაბილურობა. ახლა გადავიდეთ მეორე ეტაპზე. ეს არის დაშლა. აქ მიზანია ძველი შაბლონების დაშლა, ქვეცნობიერი წმენდა. თუ იგრძენი ძლიერი ემოცია, არ შეწყვიტო, უბრალოდ გააგრძელე მშვიდად. მე ვხედავ ჩემ შიშებს, მე ვაღიარებ მათ და ახლა ვუშვებ მათ. ყველა შიში, რომელიც აღარ მემსახურება, იშლება. ყველა დაძაბულობა ჩემ სხეულში ქრება. ყველა ძველი პროგრამა გადარჩენის შესახებ ქრება. მე აღარ ვეკუთვნი შიშს, მე აღარ ვეკუთვნი დეფიციტს, მე აღარ ვეკუთვნი გაურკვევლობას. მე ვათავისუფლებ კონტროლის საჭიროებას, მე ვათავისუფლებ მუდმივი ბრძოლის მდგომარეობას, მე ვათავისუფლებ შინაგან დაძაბულობას. ჩემი სხეული ნელ-ნელა მშვიდდება, ჩემი ნერვული სისტემა მოდუნებულია. მე უსაფრთხო ვარ ჩემ სხეულში. დედამიწას მიაქვს ყველაფერი, რაც აღარ მჭირდება. მე ვაბარებ მას ჩემს ტკივილს და დაძაბულობას. მე ვშლი ძველ შაბლონებს. მე ვთავისუფლდები გენეტიკური და წარსულის შიშებისგან. მე ვირჩევ ახალ რეალობას. მე აღარ გავრბივარ. მე ვაძლევ ნებას გამოვლინდეს ყველა შიში. მე ვაძლევ ნებას ყველა შიში ზედაპირზე ამოვიდეს. ყველა ჩაკეტილი ენერგია იცვრის. მე ვგრძნობ და მაინც უსაფრთხოდ ვარ. ეს შიში აღარ არის. მე აღარ ვარ ეს შიში. ეს დაძაბულობა აღარ არის ჩემი იდენტობა. მე ვაკვირდები და რაც მე არ ვარ, იშლება, იშლება, იშლება. ძველი პროგრამები იშლება. გადარჩენის რეჟიმი ითიშება. სხეული დუნდება. მე. მე ვტოვებ მუდმივ მზადყოფნას საფრთხისთვის. მე ვტოვებ დაძაბულ არსებობას. ახლა სიცარიელეა, მშვიდი, ღრმა, ცარიელი. და ამ სიცარიელეში მე თავიდან ვირჩევ. მე ვირჩევ უსაფრთხოებას. მე ვირჩევ მიწასთან კავშირს. მე ვირჩევ არსებობას შიშის გარეშე. მიწიდან მოდის სიმყარე, მძიმე, სტაბილური. ჩემი ფესვები იშლება სივრცეში და მერე ღრმად ჩადის მიწაში. მე ვმყარდები, მე ფესვგადგმული ვარ. მე აღარ ვიძაბები, მე აღარ ვკუმშავ სხეულს. მე ვსუნთქავ თავისუფლად. მე ვარ აქ. მე ვარ დაცული. მე ვარ დაცული. მე ვარ დაცული. და ეს სიმშვიდე რჩება სიღრმეში, სტაბილურად. შემდეგი ეტაპი არის ინტეგრაცია. აქ მნიშვნელოვანია ის, რაც გაწმენდაში გაიხსნა, დასტაბილურდეს, ინტეგრირდეს ყოველდღიურობაში. მე ვბრუნდები ჩემ სხეულში ნელა, მშვიდად, სრულად. ყველაფერი, რაც გავათავისუფლე, დასრულებულია. ყველაფერი, რაც წავიდა, აღარ ბრუნდება. მე ვირჩევ დარჩენას აქ, ჩემ სხეულში. ჩემი სუნთქვა ღრმაა, ჩემი სხეული მშვიდია, ჩემი გონება წყნარია. რაც დავიბრუნე, რჩება ჩემში, რაც გავაღვიძე, ძლიერდება ჩემში. უსაფრთხოება უკვე ჩემშია, სიმყარე უკვე ჩემშია, სტაბილურობა უკვე ჩემშია. მე ვგრძნობ მიწას ჩემს ქვეშ. მე ვგრძნობ საყრდენს. მე ვგრძნობ სტაბილურობას. ჩემი ფესვები ღრმად არის გამაგრებული. მე ვენდობი ჩემს სხეულს. მე ვენდობი ჩემს ნაბიჯებს. მე ვენდობი ცხოვრებას. მე ვმოძრაობ ნელა და დარწმუნებით. მე ვიღებ გადაწყვეტილებებს სიმყარიდან. ფული, რესურსები და მხარდაჭერა ბუნებრივად მოდის. მე ვიღებ მათ მშვიდად წინააღმდეგობების გარეშე. მე აღარ ვბრუნდები ძველ შიშებში. მე აღარ ვბრუნდები გადარჩენის რეჟიმში. ახლა მე ვივსები სამყაროთი. ახლა მე ვივსები სტაბილურობით. ახლა მე ვივსები დაცულობის შეგრძნებით. ჩემი ფესვები ღრმად მიდის. ჩემი ფესვები მყარად არის ჩაბმული დედამიწაში. მე ვიღებ ძალას დედამიწიდან. მე ვარ აქ. მე ვარ ახლა. მე ვარ დაცული. ყველაფერი რაც მჭირდება მოდის ჩემთან. მე ვენდობი პროცესს. მე ვენდობი ცხოვრებას. მე ვრჩები აქ, სიმშვიდეში, სტაბილურობაში. ჩემი ნერვული სისტემა სწავლობს სიმშვიდეს. ჩემი სხეული იმახსოვრებს უსაფრთხოებას. ეს მდგომარეობა ხდება ჩემი ახალი ნორმა. ყოველ დღე უფრო და უფრო. მე ვარ საფუძველი, მე ვარ სტაბილურობა, მე ვარ უსაფრთხოება. და მე ვრჩები ამ მდგომარეობაში მშვიდად, მყარად, ბუნებრივად..